როგორ შევიმუშაოთ მარკეტინგული გეგმა და დავაინტერესოთ აუდიტორია აღნიშნულ თემაზე ბათუმის ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტში საშემსრულებლო ხელოვნების განვითარების ვორქშოპი გაიმართა, სადაც ხელოვნების დარგში მოღვაწე პირები კვალიფიკაციას ორი მიმართულებით, პროფესიული განვითარებისა და შემოქმედებითი თანამშრომლობის კუთხით აიმაღლებენ. შეხვედრა აჭარის განათლების სამინისტროსა და ბრიტანეთის საბჭოს ერთობლივი ორგანიზებით ტარდება და მიზნად ადგილობრივი შემსრულებლებისა და მაყურებლის დაახლოვებას ისახავს. პროგრამის ფარგლებში საინფორმაციო შეხვედრები თვის ბოლომდე გასდანს. პროექტი მოგეხსენებათ მიმდინარეობს ორი მიმართულებით, ერთის მხრივ აჭარაში მოღვაწე სახელოვნებო ორგანიზაციების პროფში დაკავებული პროფესიონალების პროფესიული განვითარება და მეორეს მხრივ შემოქმედებითი თანამშრომლობის განვითარება და აი ახლა ზუსტად მუშაობთ ძალიან მნიშვნელოვან და მტკივნეულ პრობლემაზე, რომელიც ზოგადად ქართული თეატრისთვისაა დამახასიათებელი, ეს არის აუდიტორიის მოზიდვის პრობლემა და ბრიტანელის ექსპერტის დახმარებით ხდება ბრიტანული გამოცდილების გაზიარება საქართველოში. ხშირად ბათუმშიც განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი პროგრამაც იდება, იგეგმება, მაგრამ სამწუხაროდ აი ზუსტად იმის ნაკლებობა აუდიტორიის კვლევის და აუდიტორიასთან ურთიერთობის უფრო გაუმჯობესება და ეს ტრენინგი ამიტომაც არის ზუსტად დროული და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამის შედეგად რეალურად ეს ორგანიზაციები შეძლებენ, რომ თავის უკვე სტრატეგიულ პროგრამაზეც იმუშაონ და კონკრეტული რაღაცა გეგმები დასახონ.